კიდევ ერთი საჩუქარი მასწავლებლებს. Პედაგოგების მოტივაციის ამაღლებისთვის თბილისის მერიამ წინა საარჩევნო დაახლოებით მილიონი ლარი დახარჯა. Თითოეულ სკოლას 5-დან 10.000 ლარამდე ჩაირიცხა, საიდანაც პედაგოგებმა უკვე მიიღეს 50 ლარი. Არის თუ არა ეს კანონის დარღვევა და ამ მომრჩეველთა მოსყიდვა? Თბილისის მერიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ბიუჯეტში მსგავსი პროექტი არ სადჯანს. Მერია კი ირწმუნება, რომ 2012 წლის ბიუჯეტში ეს თანხები გათვალისწინებული იყო. Თბილისის საჯარო სკოლებს დედაქალაქის მერიამ პედაგოგთა მოტივაციის ამაღლების მიზნით 5-დან 10.000 ლარამდე გადაურიცხა. ნეტგაზეთის ინფორმაციით თანხა ქალაქის ყველა საჯარო სკოლამ მიიღო. Ფულის ჩარიცხვის შესახებ ინფორმაცია ზოგიერთი სკოლის ვებგვერდზე ზდებს. ავისთავად მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო, პირიქით თუ ადგილობრივი თვითმმართველობა კიდევ უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენს ჩვენი პედაგოგების მიმართ. აქ ვერაფერს დასაძრახს მე ვერ ხედავს. Თბილისში სულ 98 საჯარო სკოლაა. Თითოეულ მათგანს მერიამ 5-დან 10.000 ლარამდე გადაურიცხა. გამოდის, რომ პედაგოგთა მოტივაციის სასამაღლებლად ქალაქის ბიუჯეტიდან 9.5 მილიონიდან 1 მილიონ ლარამდე დაიხარჯა. მერიაში აცხადებენ, რომ თანხის გადარიცხვაში უჩვეულო არაფერია. არც არჩევნებს უკავშირდება და საჯარო სკოლების რეფორმების მიზნით ასეთ გადარიცხვას მერია ყოველწლიურად ახორციელებს. ამ მიმართულებით ჩვენ ვმუშაობთ უკვე რამდენიმე წელია, არ არის პირველი წელი, როდესაც ბიუჯეტში აღსრულს ახსნები არის და ამას ჩვენ სულ ვერაფერს ვერ ხედავთ. თბილისის მერიის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებულ 2012 წლის ბიუჯეტში მსგავსი სახის პროექტი ნახსენები არ არის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საჯარო სკოლის პედაგოგთა მოტივაციის ამაღლება მერიის პრეროგატივა არ არის. იურისტები მიიჩნევენ, რომ დედაქალაქის ბიუჯეტის ხარჯვით თბილისის საკრებულო უნდა დაინტერესდეს. სასწავლო პერიოდის დასასრულს ლოგიკურად იბადება კითხვები, ხო არ ხმარდება ეს თანხები და ხო არ იყო მათი ხარჯვა გამიზნული საარჩევნო მიზნებისთვის. მერის მხრიდან სკოლებისთვის თანხის გადარიცხვას განათლების სამინისტროში სადასტურებენ. დიმიტრი შაშკინის უწყება ამაში უკანონოს ვერაფერს ხედავს. ეს სკოლებში ბიუჯეტის სამსრების ფორციელდება კვარტალში ერთხელ იმ სქემის და იმ მექანიზმის საფუძველზე, რომელიც დადგენილია სახელმწიფოში. მერიაში აცხადებენ, რომ იმის დასადგენად თუ რა დაუშვა ზუსტად მერიას პედაგოგთა მოტივაციის ამაღლება და ბიუჯეტში ხარჯვითი ნაწილის დეტალური ინფორმაციის მისაღებად მუნიციპალიტეტს საჯარო ინფორმაციის გაცემის მოთხოვნით წერილობით უნდა მიმართოს.